ვიდეო განკუთვნილია მათ თვის, ვისაც აინტერესებს. თუ ვის აქვს უფლება ისარგებლოს თვეში 200 ლარის ოდენობის კომპენსაციით 6 თვის მანძილზე და როგორ ხდება კომპენსაციის მიღების მიზნით განცხადების შევსება. 200 ლარიანი კომპენსაციის მიღების უფლება აქვს კორონავირუსის გავრცელების პერიოდში დაზარალებულ დაქირავებულ პირს. თუ ის დაქირავებით საქმიანობას ეწეოდა 2020 წლის იანვარ-ნოემბრის თვეებიდან ნებისმიერ 2 ან და მეტ თვეს და ამ პერიოდში იღებდა ხელფას, რაც დასტურდება დამქირავებლის მიერ შემოსავლების სამსახურში 2020 წლის იანვარ-ნოემბრის საანგარიშო თვეების მიხედვით 2021 წლის 1 იანვრამდე წარდგენილი გადახდის წყაროსთან დაკავებული გადასახადის დეკლარაციით და 2020 წლის დეკემბრისა და 2021 წლის იანვარ-თებერვლის თვეებიდან ნებისმიერ 1 ან და მეტ თვეს არ იღებს ხელფას, მათ შორის შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის შეჩერების გამო. გაითვალისწინეთ, რომ დაქირავებულად არ მიიჩნევა და შესაბამისად დაქირავებით დასაქმებულის კომპენსაციის მიღების უფლებამოსილება არ აქვთ პირებს, რომლებზეც 2020 წლის იანვარ-ნოემბრის თვეებში ფიქსირდება სახელფასო განაცემი. საბიუჯეტო ორგანიზაციიდან, საქართველოს ეროვნული ბანკიდან, ეროვნული მარეგულირებელი ორგანოდან, საწარმოდან, რომლის აქციების წილის 50%-ზე მეც ფლობს სახელმწიფო, ავტონომიური რესპუბლიკა ან მუნიციპალიტეტი და ამ საწარმოს დაფუძნებული შვილობილი საწარმოდან, რომლის 50%-ზე მეტ წილს ფლობს თავად ეს საწარმო. აღნიშნულის მიუხედავად, კომპენსაციის გაცემის მიზნებისთვის დაქირავებულად მიიჩნევა ფიზიკური პირი, რომელსაც 2020 წლის იანვარ-ნოემბრის განმავლობაში უფიქსირდება ბოლო ხელფასის მიღება იმ დამსაქმებლისგან, რომელიც არ წარმოადგენს ზემოაღნიშნულ პირს. ასევე გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ 200 ლარიანი კომპენსაციის მიზნებისთვის თუ დამქირავებელმა 2021 წლის 1 იანვრამდე წარდგენილი გადახდის წყაროსთან დაკავებული გადასახადის დეკლარაცია დააზუსტა 1 იანვრის შემდეგ, აღნიშნული ინფორმაცია იმ შემთხვევაში მიიჩნევა 2021 წლის 1 იანვრამდე წარდგენილად, თუ დეკლარაციაში დაზუსტდა მხოლოდ დაქირავებულის არასწორად მითითებული პირადი ნომერი და აღნიშნული უზუსტობა იწვევდა დაქირავებულის მიერ კომპენსაციის მიღების უფლების დაკარგვას. როგორ შევავსოთ განცხადება 200 ლარიანი კომპენსაციის მისაღებად? დაქირავებით დასაქმებულ ფიზიკურ პირებზე კომპენსაციის გასაცემად დამქირავებელი ყოველთვიურად არაუგვიანეს შესაბამისი თვის მომდევნო თვის 20 რიცხვისა. შემოსავლების სამსახურს წარუდგენს ინფორმაციას განცხადების ფორმით. განცხადება ივსება შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე, დამქირავებლის ელექტრონული გვერდიდან. ელექტრონულ გვერდზე შესასვლელად დააწექით ღილაკს სისტემაში შესვლა. შეიყვანეთ მომხმარებელი, პაროლი და დააწექით ღილაკს ავტორიზაცია. ელექტრონულ გვერდზე შესვლის შემდეგ შეგიძლიათ სწრაფი ძებნის საშუალებით გახსნათ აპლიკაცია განცხადებები. გამოტანილ ჩანართში დააწექით ღილაკს ახალი განცხადების რეგისტრაცია. საძიებო ველში ჩაწერეთ საკვანძო სიტყვა, მაგალითად დაქირავებული, და აირჩიეთ განცხადება 2021 წლიდან ინფორმაცია დაქირავებული პირების შესახებ. განცხადების გრაფები შეავსეთ გრაფის დასახელებების შესაბამისად და დააწექით მოცემულ ღილაკს. როგორც ხედავთ, დაქირავებული პირი წარმატებით დაემატა. განხილული მაგალითის მსგავსად შეგიძლიათ დაამატოთ რამდენიმე დაქირავებული პირი, ხოლო თუ გსურთ ერთდროულად რამდენიმე დაქირავებული პირის დამატება, შესაძლებელია მოცემული ღილაკის მეშვეობით გადმოწეროთ ექსელის ფაილის ნიმუში, შეავსოთ და ატვირთოთ იგივე ჩანართის საშუალებით. მას შემდეგ, რაც დაამატებთ ყველა დაქირავებულ პირს, რომლებიც თანახმა არიან დამუშავდეს მათი მონაცემები პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად, გაეცანით მოცემულ ინფორმაციას და მონიშნეთ მოცემული ველი. დაწექით ღილაკს გაგზავნა, რის შემდეგაც გამოვა შეტყობინება თქვენი განცხადების წარმატებით დარეგისტრირების შესახებ. გაითვალისწინეთ, რომ თუ დამქირავებელი დეკემბრისთვის საანგარიშო პერიოდის მიხედვით წარდგენილი განცხადების შემდეგ მომდევნო თვეში არ წარადგენს ინფორმაციას, შემოსავლების სამსახური იყენებს წინა განცხადებებს. ამ შემთხვევაში მიიჩნევა, რომ დამქირავებელმა წარადგინა განცხადება დადგენილ ვადებში. ამასთან დამქირავებელს განცხადების წარდგენის ვალდებულება წარმოეშობა, თუ დაზუსტების მიზანია დაქირავებული პირის კომპენსაციის მიმღებ პირთა რეესტრში დამატება. დამქირავებელი ინფორმაციას წარადგენს მხოლოდ ამ პირზე, ხოლო დანარჩენ დაქირავებულებთან მიმართებით შემოსავლების სამსახური იყენებს დამქირავებლის მიერ წარდგენილ წინა განცხადებას. 200 ლარიანი კომპენსაციის მიღების უფლება აქვს ასევე
კორონავირუსის გავრცელების პერიოდში დაზარალებულ პირს, რომელიც ორსულობის მშობიარობისა და ბავშვის მოვლის, ასევე ახალშობილის შვილად აყვანის გამო იმყოფება შვებულებაში და პირს, რომელიც დაქირავებით არის დასაქმებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონის საწარმოში. განცხადების შევსებისას კეთდება შესაბამისი აღნიშვნა. კერძოდ, პირველ შემთხვევაში დამქირავებელმა მოცემულგრაფაში უნდა მიუთითოს კი, ხოლო მეორე შემთხვევაში თავისუფალი ინდუსტრიული ზონის საწარმომ უნდა მონიშნოს მოცემული ველი. იმ შემთხვევაში თუ თიზის საწარმოს მიერ ყოველთვიურად წარდგენილ განცხადებაში ასახული არ იქნება პირი, რომელიც მის მიერ წინა პერიოდში წარდგენილ განცხადებაში იყო ასახული, ჩაითვლება, რომ აღნიშნული ფიზიკური პირი აღარ აკმაყოფილებს კომპენსაციის გაცემის პირობებს და განხილული იქნება კომპენსაციის შეწყვეტის საფუძვლად. დაქირავებით დასაქმებულ ფიზიკურ პირზე კომპენსაცია გაიცემა 2021 წლის 1 იანვრიდან თვეში 200 ლარის ოდენობით, მაგრამ არა უმეტეს 1200 ლარისა ერთ პირზე. დაქირავებით დასაქმებულ ფიზიკურ პირზე შეწყდება კომპენსაციის გაცემა, თუ 2021 წლის მარტის ან შემდგომ თვეებში პირზე დაფიქსირდა 10 ლარზე მეტი ხელფასის გაცემა. დამქირავებლის მიერ საგადასახადო ორგანოსთვის წარდგენილი გადახდის წყაროსთან დაკავებული გადასახადის დეკლარაციით, თიზის საწარმოს შემთხვევაში შემოსავლების სამსახურისთვის წარდგენილი განცხადებით. დამქირავებლის მიერ წარდგენილი ინფორმაციის საფუძველზე შემოსავლების სამსახური მის ხელთ არსებულ მონაცემთა ბაზაზე დაყრდნობით ამოწმებს აკმაყოფილებს თუ არა დასაქმებული კომპენსაციის გაცემის პირობას, ადგენს შესაბამის პირთა ნუსხას და არაუგვიანეს კომპენსაციის გაცემისთვის 25 რიცხვისა წარუდგენს დასაქმების სააგენტოს. დასაქმების სააგენტოს მიერ კომპენსაცია გაიცემა საბანკო დაწესებულების მეშვეობით, დამსაქმებლის განცხადებაში დაფიქსირებული ფიზიკური პირის საბანკო ანგარიშზე, შემოსავლების სამსახურის მიერ მიწოდებული ინფორმაციის მიღებიდან არაუგვიანეს 3 სამუშაო დღის ვადაში. განცხადებაში წარმოდგენილი ინფორმაციის სისწორეზე და არასწორი ინფორმაციის წარდგენით სახელმწიფოსთვის მიყენებულ ზიანზე პასუხისმგებლობა ეკისრება ინფორმაციის წარმდგენ დამქირავებელს. შეგახსენებთ, რომ ფიზიკურ პირებს შეუძლიათ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე კომპენსაციის მიმღებთა რეესტრის გამოყენებით გადაამოწმონ წარდგენილია თუ არა დამსაქმებლის მიერ დაქირავებული პირის შესახებ მონაცემები კომპენსაციის გაცემის მიზნით. ამისათვის დააწექით მოცემულ ღილაკს. შეავსეთ მოცემული გრაფები და დააწექით ღილაკს ძებნა. იმ შემთხვევაში, თუ ვერ იხსენებთ მომხმარებლის სახელს ან და პაროლს, ან სხვა მიზეზით ვერ ახერხებთ თქვენს ელექტრონულ გვერდზე შესვლას, დააწექით ღილაკს მომხმარებლის პაროლის აღდგენა და მიყევით თქვენთვის სასურველ ბმულს. საჭიროების შემთხვევაში შეგიძლიათ გამოიყენოთ ამავე გვერდზე მოცემული ინსტრუქცია. თუ უბრალოდ გსურთ სისტემაში რეგისტრირებული ტელეფონის ნომრის შეცვლა, დააწექით ღილაკს და გავიწყდა მომხმარებელი. მიუთითეთ პირადი ან საიდენტიფიკაციო ნომერი და დააწექით ღილაკს ვიდეოზარის საშუალებით აღდგენა. შემოსავლების სამსახური გისურვებთ ჯანმრთელობას.